მოგესალმებით უფასო მაყურებლებო, ვარ დაღუნდი და მე დღეს ვთამაშობ Goat Simulator-ს. ვერსია 1.2.3 34870 ეგ არ ვიცი რა არის, მაგრამ მაინც, ხო, მოკლედ ეს არის Goat Simulator-ი, როგორც ვითხარით, ძალიან მაგარი თამაში და რა ვიცი. დღეს ვითამაშებთ ეხლა ამ თამაშს, play. და ჩვენ ვართ თხა. <laughs> ენა გადმოგებული თხა, რომელიც აი აქ არის. დავაი, ეს თამაში მიყვარს ძალიან. აქ შეგიძლიათ სხვადასხვა თხების არჩევაც, ესე რომ ვთქვათ. ხო. რას მიყურებ ბიჭო? დავაი. მოდი აქ შენ. გამოდი. ენით დაიჭირა კაცი. <laughs> რა ხედრაღადაობა. უკუნავე მიდე წამბატუცე ვათრიოთ ეხლა. ხო, მართლა, ყველაზე მნიშვნელოვანი მართლა, რაც უნდა მეთქვა, არის ის, რომ ხმაზე გიხდით დიდ ბოიბის და ალბათ იკითხავთ, რომ ვიდეოებს რატო ავარდობ ესე ხშირად, ხმის გამო. ანუ ეხა მინდა Global Counter Strike Global Offensive-ის ვიდეოს გადაღება და შემდეგ Watchmen-ის თუ რაღაცა ესე ქვია რა მოკლედ თამაშს, მაგის გადაღება მინდა კიდე, მაგრამ ჯერჯერობით ვიწერ და მაგ Watchmen-ის თუ რაღაცის გამოწერას უნდა თითქმის ორი დღე. ხოლო CS:GO-ს გამოწერას უნდა დაახლოებით 9 საათი. არა და CS:GO არის 4 გიგაბაიტიანი და ის მეორე თამაში Watchmen is the night რაღაცა არა დიდი რა. მალე თავი დახარე შენ. ეგრე აი. შენი ეს რა ვაიმე გული გამისქა. ვა, გადავრჩით. ხო, მოკლედ წინ დაგვემატა ესეთი რაღაც. ენა გადმოგებული თხა მაგარი. საზამთრო. ოხ, აი. ჭამა. ეს არის ჩვენი სახლი, მოდი დავლეწყოთ ყველაფერი, დავამტვრიოთ, დავ დავბუგავ ყველაფერს, ეგრე. ხმა აქვს ძალიან დიდი ხმა. ცოტა დავუწიროთ. მე მგონი ესე ჯობია, მაგრამ ეხა ჩემი ხმა თუ ისმის, კარგად ეს აქ. აუ, ბურთი. აუ, თავში მოხვდა. ეს ვინ არის? ეს დამპალი, დავაი მოდი აქ შენი. კისერი კისერი გაეკვეხა. ძალიან მაგარი თამაში. ეს რა შვიბა? ვაიმე, კედელში გავიდა. წამოდი შენ ჩემთან წამოხვალ. დავაი არა. იარე მეთქი. ხო, აქ მიყვარს კიდე, აი ეს. ბუ! <laughs> ვაიმე, რა ემართება კაცს. კაცი რა თხა არის. ცოტაა მაგარი საწყარი. ხო, მოკლედ ეს მანქანა ვერ ავაფეთქე ერთი ვერ და ვერა. მიდი. Oh shit. ვაიმე კისერი მოტყდა მე მგონი. ვა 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 ვა. მოკვდა საწყარი. არა, ეს უკვტავი თხაა. არ დანებდება ეს არ. აუ მოკლედ, ამან წაიღო ტვინი და ერთ კაი დღეს ამ კომპიუტერს დავამტვრე ვაფშე. ეხლა ეს არ გაქრება. ზოგადად. ამ რაღაცის გამო. არა და ვირუსი ვაფშე არა აქვს შეყრილი და ესეთ რაღაცას აგდებს სულ. მოდი, კი შედამპალო თხაო. ფაით, მეორე რაუნდი. მოდი შენ. ე თხილა, თხილა, თხილა. ე ჰაკერი დამპალი. მესამე რაუნდი. თეთრი თხა. მოდი აქ. მეოთხე რაუნდი. აუ, შენი ეს რა დაკუნთულია? მოპატიე თხაო, მაგრამ რა ვქნათ. დავაი, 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 იბინე, იბინე, იბინე. ერთი ბრძოლა კიდე გაუძელი. აუ, ნახეთ რა კუნთები დაედო თხას. ჩემ ხელა კუნთი აქვს რა. შენი ეს საიდან მოვიდა? უ, ფრინავ, იაღორი. ვა, მელე. ადგა, მალე. შენ ჩემთან წამოხვალ. გაამტვიე, მიდი დავაეგრე, კაია. ხო, მოკლედ ერთ სერვერზე ეხა არის დრო პარტი, ზუსტად 10 საათზე, ბულგარული სერვერი არის, ნუ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სულ ბულგარულზე შედივარ. ნუ არ ვიცი რატომ არა. აუ, კაც რა მოვიდა, ვაიმე, გაამტვრიე. ღობე გაამტვრიე, დავაი მანქანა წავიყვანოთ. მოდი, მოდი. შენ ჩავაგდებ ეხა, აი აქ. დავაი გამოდი აქ ღალი. გამოვიდა ეგრე, კაი. მომეწინააღმდეგეები რო გეუბნები. კიბეზე ადის ძალიან მაგათ. ოღონ ეხა ამ კიბეზე რატო არ ავიდა ესე არ ვიცი. შენ რა გინდა? აუ. მაგარი თამაში არის, ძალიან გირჩევთ რომ გადმოიწევოთ ეს თამაში. ძალიან მაგარი არის, დაგევასებათ ძალიან. რავი მე ნუ კმაყოფილი ვარ ამ თამაშით. ეხა ნახეთ, მოვკვდები თან და ესე, ოპა, წავიდა. აი. მოვკვდი. უ! აფრინდა. I believe I can fly. Oh. დაჟე მანქანას ავაფიტრეთ. ეს რა არის? ეს რა არის? დავაი. ეხა. ეხა, აუ მართლა ეს ძალიან მაგარი რაღაც ეს რო გამომჩეს არ შეიძლება. ეს რა შეიძლება ეს თხა? რა ურჯულო თხა არის. უკწავი 904-ია. 9-ზე მეტი, აა 100 ალბათ. აა თავი ვაიმე ნახეთ რა შეიძლება. აუ დაი თავი ტრიალებს და კიბეში ეხვევა ვაიმე. რა შეიძლება. ხო, ველოსიპედი იმაზე ჯდება ოღონ როგორ არ ვიცი. აზრი არა ვარ საერთოდ. აუ ეს რო აქ ავა ეხა. აუ შენი აპაპაპა მო ვა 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 არ მოკვდა რა არა. ეს გიშია. ბა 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 ეს რა არის? უჩოლე მიდი. ნელა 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 რა შვები. აუ ერთი აქ ხო ვერ ავედი რა. აი აი რო რაღაცა მიფრინავს, აი იქ იმაზე დავახტი ერთხელ, მაგრამ ჩამოვარდი შემდეგ. ვეღარ გავუძები. აუ აქ ერთი აქ ამიყვანა და არ მინდა რა. აუ საწყალი თხა. რა დღეში ექნება ხა კისერი? აუ იმ ქალაქში წამიყვანა რას უზამდი ვა, დავამტვრევდი ვაფშე. აა სხვათა შორის ძალიან ძნელი სატარებელი არის, ანუ სამართავი. აი ესე, ავედი, всё. ო, აი კაცია რაღაც. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, ნელა, ნელა. ნელა. ერთი, ორი, სამი, ბუმ! უ! რა ხელაზე რო ვარ. ეხლა ამას დავახტი. დავაი, ერთი, ორი, სამი, წავიდე. ფუ, დავახტი, ვა, ვა, ვა. აუ, აუ. საწყალი თხა. მოკლედ ამას ნაწილებად არ გადავიღებ. შეიძლება მოდების განხილვა კიდე მართლა. არ გადავიღებ რა. გადავიღებ, მაგრამ ასე ხმით თუ ესე ხმა იქნა მართლა როგორც ეხლა არის, ან შეიძლება საერთოდ კარგი ხმა იყოს, საერთოდ ცუდი არ ისმო, ცუდად არ ისმოდეს, მაგრამ მაინც რა ვიცი. სიფრთხილეს თავი არ სდივა. წავიდე, წავიდე, წავიდე. იარა, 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 იარა. ამ ველოსიპედზე როგორ დავზიდი? წუთი? აა. წუთი. ოიც. ხი, აი. რა შვება ეს? ხო, მოკლედ ამას ვერაფერი ვერ გავუგე. ეხა მოდი აქ. დავლეწავ ყველაფერს, დავაი, დავაი მოდი თქვენი, დავაი ეგრე. შენამდე მომაღწევია, დავაი ეგრე, მოდი აქ. წამოდი ეხა ჩემთან, წამოდი, წამოდი. აა ფუ. მე ვიფიქრე იმ ქალს წამოვიყვან თქვა და ეს ვინ წამოვიყვან? რა წამომიჟე უფრო სწორად, ვინ არის? ირბინე თხაო. შენ უკვე ურჯულო რა თხა ხარ რა ჩვეულებრივ. ოღონდ გიჟი თხა. ერთი, ორი, სამი, წავიდა, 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 ირბინე მიდი ვარჯიში, კაია. ეს კიდე იქ არის. ვა, რაღაცნაირად აქ ეს კაცია თხა აკეთებდა სალტოებს. მაგრამ ეხლა ვერ აკეთებს. ადექი ბიჭო, ადექი, ვაიმე რა შეიძლება. კაია. აქ შედი, აქ შედი, აქ შედი. ეხა ნახეთ, აუ ადი რა. ადი. მიდი რა, ადი. აუ, იქამდე რო ამაღწევია. ბუფ! უ! რას ფრინავს, ვახე. მაგარია. აუ, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. თითქმის მტარმა თხამ გააკეთა სალტო. ტრიუკი თუ რაც ქვია მოკლედ. იბინე, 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 იბინე. ხო, მოკლედ, ფორესტის ვიდეოებს აქვს ძალიან ბევრი ნახვა. ნუ მართალია მე ახალი ვარ ეხა, რამდენიმე თვის დაწყებული მაქვს ვიდეოების გადაღება, მაგრამ ყველაზე დიდი ნახვა აქვს City Skylines, ერთადერთი, მე მგონი 500 რაღაცა და The Forest-ის ვიდეოს აქვს 736 ნახვა ბოლო ვიდეოს. ნუ ეს ჩემთვის კარგი არის, მაგრამ ნუ სხვის ვიდეოებს უკვე 2000-ზე მეტი ნახვა აქვს და მათ ძალიან აგულებთ, მაგრამ ერთი წამი დავაპაუზებ და ეხლა დავბრუნდით. ხო, ამას დავბრუნდი, პატარა შევყონდი, ესე ვთქვათ, მაგრამ არა უშავს. ხო, მოკლედ ამ გვირაბში შედის ეს? აუ. ვიმოგზაურო თუ დავრჩი, არა დავრჩი. ნახევრად წესით მოგზაურობა, მაგრამ რა ხდება? ეს რა? რატო არ ამწყობ? აუ შიტ! ვაიმე თხასა ემართა. ვახ, ვა. ადე თხაო. დავაი, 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 დავაი. მოკლედ ეხა როგორც გითხარით, არის ზუსტად, არა ზუსტად არა, მაგრამ თითქმის 16 ნახევარი. თითქმის. და რა ვიცი, შეიძლება მალე დავამთავროთ ხა ეს ვიდეო. მალე რა მეტი ისედაც რაც მინდა დიდი ვიდეოა ძალიან და უბრალოდ არ ვიცი რა გავაკეთო ამ თხაში, თორე კიდე რამეს ვიზამთ. ფრთხილად, ფრთხილად ადი, ნელა, რამე არ დაიშალოს, თორე ნაზი ხარ, ძალიან ნაზი თხა ხარ. ნაზი თხა ხარ, ფუ! ნაზი, ნაზი კი არა თავი მოიკლა და კიდევაც ადგა, ვაიმე ეს მინდა. აი ეს დაბრუნდი, რა ხდება? აუ, საკრაო. რა საკეთებ? აა ჩავწიხლებთ. ურტყრი მიდი ეგრე. უკნიდან ნელა, ნელა მაგარი თხა ვართ. უ! რა უკისერი მოიდი ხა. ის კაცს გაქვს? აა, ია. ადი, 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 ადი. ოპა. იზმინი ბრატ, მაგრამ ეხა აუ იმე რა შვება ეს კაცი. რა გაიჭედა. მოვდივარ თხა, დაუნდობელი თხა ვარ. მოკლედ აქანა რაღაცა მე მელოდებიან მე მგონი და წავიდეთ რა ვნახოთ რა ხდება. აი რა. შეკრები რამდენი ხარ? 28 კაი ხარ, სად გადიხართ ბიჭო, მომისმენთ ერთ წამი. აი. ჩემ ბიჭო შემოტრიალდი. ენი ეგ არის. ო მოკლედ დღეს ვიქნები მე ამ ტერიტორიის მოკლედ როგორ ვთქვა ეხა მეფე რა, ანუ მთავარი ვიქნები მოკლედ ამ ტერიტორიის და ყველა მხარე დამიჭირეთ. ვის უყურებთ თქვენი? მოდი აქ. შენი დავაი სად წახვალ? მომისმინე. აუ ეს ვაიმე რა ხდება? რა მოხდა? ეს გაიწელა ეს კაცი კიდე. აა ერთი ნაჯახი წავიღოთ, მაინც რა იცი რა ხდება. აუ არა, არ შემოკიდე ხელი თორე არ შეირაქლე რაც არა ეს. მოკიდე ხელი თუ ენა კაცო, ხელი სადაა? მოვედი. ე. ეს ვიპერია? ხო, მოკლედ დღეისთვის ეს იყო იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ, დაასაბსკრაიბერეთ ჩემი არხი და გადმოიწერეთ და ხმის გამო კიდე დიდ ბოდიშს იხდით, შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ცუდი ხმა ან კაი ხმა ქონდეს, ან შეიძლება მართლა ცუდი ხმა ქონდეს, ან რამე. მოკლედ არა აქვს მნიშვნელობა, მთავარია კაი ვიდეო გამოვიდა და რა ვიცი, ჩვენ ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში შევხვდებით..